ღონისძიებები იგეგმება დღეს ჩვენს ქვეყანაში, ამ დღისადმი მიზღვნილი, ამ თემასთან დაკავშირებით მე მინდა რომ მივესალმო ნინაკო ლაზარაშვილს და მის სტუმარს. დილამშვიდობისა ნინაკო, მაგრამ დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით, განსაკუთრებული სალამი მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდათ ტელეეკრანებთან. დიახ, დღეს 22 აპრილია, დედამიწის საერთაშორისო დღე და ჩვენ დილიდან ვიმყოფებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში და ჩვენთან ერთად არის ქალბატონი თამარა ალადაშვილი, გარემოს დაცვითი ინფორმაციებისა და განათლების ცენტრის დირექტორი. მადლობა, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და ჩვენთან ერთად იწყებთ დღეს. 22 აპრილს მთელი მსოფლიო ერთიანდება დედამიწის გაჯანსაღების გარშემო, იგეგმება მრავალი ღონისძიებები და უნდა ვთქვათ, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დგას ჩვენი პლანეტა, რომ მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს რა არის არსი, ამ დღის აღნიშვნის არსი და რა გამოწვევების წინაშე დგას ამ მიმართულებით ჩვენი პლანეტა დღესდღეობით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა გილოცავთ დედამიწის დღე. ნამდვილად ყოველი გარემოს დაცვითი დღეები, რომელიც აღინიშნება, ორიენტირდება ხოლმე გარკვეულ გამოწვევებთან, თუ როგორ ვუპასუხოთ დედამიწაზე არსებულ გამოწვევებს და თავდაპირველად ეს იყო მიზეზი იმისა, რის გამოც დაარსდა დედამიწის დღე 1970 წელს ამერიკაში და მას შემდეგ გავრცელდა მთელ მსოფლიოში. დღესდღეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელ მსოფლიოში ყველა ქვეყანაში აღინიშნება და ნამდვილად კი 191 ქვეყანაში აღინიშნება დედამიწის დღე და მათ შორის ტრადიციულად 1990 წლიდან უკვე საქართველოში ყოველწლიურად აღინიშნება. წელსაც ჩვენ, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი ღონისძიებებით აღნიშნავთ, რომელიც არის უფრო შემეცნებითი, საგანმანათლებლო ცნობიერების სასამაღლებელი ღონისძიებები. ერთ მაგალითს დავასახელებ, მაგალითად, გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი საქართველოს ეროვნულ ბოტანიკურ ბაღთან ერთად ატარებს ლექცია სემინარს ახალგაზრდებისთვის და დაინტერესებული პირებისთვის დედამიწის ისტორიის შესახებ და მისი თემა არის ყოველ წელს არის ხოლმე სხვადასხვა თემა, ამასაც ვიტყოდი. იმ პრიორიტეტების მიხედვით, რაც გამოიყოფა ხოლმე წელს არის განახლებადი ენერგიები და შესაბამისად ჩვენი დღევანდელი თემაც არის ჩვენი ენერგია, ჩვენი პლანეტა, რომლის შესახებაც ისაუბრებენ ჩვენი წარმომადგენლები და იმსჯელებენ დაინტერესებულ ახალგაზრდებთან და პირებთან ერთად. ამის შესახებ გარდა ამ ღონისძიებისა ძალიან ბევრი აქტივობა ტარდება და დაიწყო კიდეც ფაქტობრივად კვირეული არის ხოლმე ყოველთვის დედამიწის დღე ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ აღნიშნადი გარემოს დაცვითი საერთაშორისო დღე არის და აღინიშნება საბავშვო ბაღებში, სკოლებში, უნივერსიტეტებში, ანუ ყველა იმ სეგმენტში ფაქტობრივად, რომელიც ზრუნავს, იწყებს ზრუნვას დედამიწაზე და ჩვენი მთავარი მიზანიც არის ის, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხოლმე საზოგადოებას, თითოეულ ჩვენგანს, ჩვენ თავს პირველ რიგში, რომ მნიშვნელოვანი არის ჩვენი თითოეული ნაბიჯით, პატარა ნაბიჯებითაც კი ვიზრუნოთ დედამიწაზე და ხელი შევუწყოთ მის სიჯანსაღეს, რომ მომავალ თაობას დაუტოვოთ უფრო ჯანმრთელი, ჯანსაღი გარემო. როგორ შეუძლიათ აი რიგით მოქალაქეებს რომ ჩაერთონ თქვენ კამპანიებში, საიტები რომ გითხრათ, ასევე სად შეიძლება გაეცნონ და უფრო ცნობიერების ასამაღლებლად სად შეიძლება რომ მიიღონ ინფორმაცია და მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა აქტივობებში, სად შეიძლება მივიღოთ რაც წყაროზე დაყრდნობით ეს ინფორმაცია. სიამოვნებით, მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე გავავრცელოთ ინფორმაცია და მივაწოდოთ ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია საზოგადოებას ჩვენი ვებგვერდის საშუალებით, ანუ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის ოფიციალური ვებგვერდის საშუალებით, ასევე Facebook-ის გვერდის საშუალებით, გვყავს ასევე გამომწერთა ძალიან დიდი ბაზა, ვისაც აინტერესებს გარემოს დაცვითი და აგრარული საკითხები და მათ ყოველთვის ვუგზავნით ხოლმე ელექტრონული პოსტის საშუალებით რა ღონისძიებები იმართება ან გაიმართება. ასევე ვიტყოდი, რომ გარემოს დაცვითი საერთაშორისო დღეების შესახებაც გვაქვს გარკვეული ბროშურა, რომლითაც ხელმძღვანელობენ ჩვენი სკოლის და ბაღის პედაგოგები და ამის მიხედვით გეგმავენ ხოლმე უკვე ღონისძიებებს ჩვენთან ერთად. ასევე გვიკავშირდებიან ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და ვეცდებით მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი, რომ აღნიშნონ ღონისძიებები. ჩვენ რა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, თითოეული გარემოს დაცვითი პატარა აქტივობაც კი, თუნდაც ის, რომ დავზოგოთ, რადგან ენერგია
ენერგიები არის წლევანდელი თემა, თუნდაც ის რომ დავზოგოთ ელექტროენერგია, ესეც ძალიან პატარა, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის დედამიწის დასაცავად. იგივე რომ არ დავაბინძუროთ გარემო, ვიზრუნოთ კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ და ბევრი სხვა, რომელსაც გადავადგილდეთ თუნდაც უფრო ჯანსაღი ტრანსპორტით, საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ვისარგებლოთ ვიაროთ ფეხით, ელექტრომობილებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს არის ყველა ის პატარა ნაბიჯი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი დედამიწისთვის და ვიზრუნოთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი თამარ ალადაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. მე კი გეტყვით, რომ აუცილებლად ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ დედამიწა არის ჩვენი სახლი და სწორედ თითოეულ ჩვენგანზე არის დამოკიდებული თუ როგორ ჯანსაღ გარემოს შევქმნით და დაუტოვებთ ჩვენს შვილებს და შთამომავლობას. მე კი ხვალამდე დაგემშვიდობებით და არ დაგავიწყდეთ, არ მოგატყუოთ მზე, რადგან დღეს თბილისში მოსაოდნელია წვიმა და სახლიდან გასვლის წინ აუცილებლად თან იქონიეთ ხოლკა. ბედნიერ, პოზიტიურ, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ნინაკო. აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ